Israeli Gazis sectorși sahmeleta operații s-a tui semzadeva bolotnobebi cronica și tertmetze. Ახალციხის ციხეზე პურის ფესტივალი 2023 გაიმართა. Მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 11 საათზე, მე ვარ ლამ ციკლაური ვარ. ისრაელი ღაზის სექტორში სახმელეთო ოპერაციისათვის ემზადება. არმიის გენერალური შტაბის მეთაურმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ჰამასის განადგურების ოპერაციას ისრაელი უახლოეს ხანებში დაიწყებს. Არმიის პრესსპიკერმა კი ანკლავის ჩრდილოეთ ნაწილის მოსახლეობა სამხრეთში ევაკუაციისაკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა. ისრაელს მუქარას უთლიან ჰამასის ლიდერები. მათ თითქმით, სახმელეთო ოპერაციის დაწყების შემთხვევაში ღაზა ისრაელელთა სასაფლაოდ გადაიქცევა. Ხაზაში მტერი ბევრ მოულოდნელობას გვიმზადებს, მაგრამ მათთვის მოულოდნელობები ჩვენს გვექნება. Ამის შესახებ ისრაელის თავდაცვის ძალების გენერალური შტაბის მეთაურმა განაცხადა. ჰერცი ხალევიმ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ისრაელის ჯარები ღაზას სექტორში შევლენ და ჰამასის განადგურების ოპერაციას დაიწყებენ. ხაზის ჩრდილოეთ ნაწილის მოსახლეობა სამხრეთ ნაწილში ევაკუაციისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა ისრაელის არმიის სპიკერმაც. Ღაზის სექტორში შევალთ, ჰამასის პერსონალისა და ინფრასტრუქტურის განადგურების ოპერატიულ და პროფესიონალურ მისიას დავიწყებთ და გონებაში გვექნება ორი კვირის წინ მომხდარი შემზარავი თავდასხმის სურათები, სცენები და დაღუპულები. ღაზა რთულია, მჭიდროა, მტერი ბევრ მოულოდნელობას გვიმზადებს იქ, მაგრამ ჩვენც ვამზადებთ მათთვის მოულოდნელობებს. Თქვენივე უსაფრთხოებისთვის გადადით სამხრეთში, რადგანაც ჩვენ გავზრდით შეტევების ინტენსივობას ქალაქ ღაზაზე. Ჰუმანიტარულ ტვირთს, რომელიც შემოსულია ეგვიპტიდან, ვაკონტროლებთ, რათა იმ ჰუმანიტარულ ზონაში, რომელიც ჩვენ დავაწესეთ, წყლის, საკვებისა და მედიკამენტების განაწილება უზრუნველყოფილი იყოს. ისრაელს ცოცხალი ძალა და ჯავშან ტექნიკა ჰყავს მობილიზებული ლიბანის საზღვარზეც, საიდანაც ისრაელის მიმართულებით გუშინ რამდენიმე რაკეტა ისროლეს. პასუხად ისრაელის ავიაციამ ხეზბოლას პოზიციებზე მიიტანა იერიში. Am dromde gaurkoveli liceba uras semeti mzevlis bedi romlebi 7 oktobris tavdasqmisas Ghazas sektorshi gaitatses. Hamasi mati gatavisuplebis sanaslos sakutar pirobebs aqenebs. Dajgupebis tsarmomadgenlis Ghazi Hamadiskmit imisatvis rom mzevlebis gatavisupleba daitsqos Ghazis sektorshi Israelis agresia unda shetsqdes da anklavshi humanitaruli dakhmareba unda shevides. Hamadis mtkitsebi mzevlebs pativisemita da ghirsebit epkhrobian, tumsa sakhmelto operatsiis shemtkhovashi Ghaza Israelistvis jojoxetat ikceva da verts mzevlebis usaptkhoba ikneba. Garantirebuli. Hamasma ukve gaatavisupla ori mzevali, Amerikis mokalake Judith Tairanani da misi 17 tslis kalishvili. Ახლო აღმოსავლეთში შექმნილი ვითარება განიხილეს ეგვიპტის დედაქალაქში გამართულ სამიტზე, რომელსაც მსოფლიოს 20-მდე ქვეყნის ლიდერები ესწრებოდნენ. Სამიტი ერთობლივი დეკლარაციის მიღების გარეშე დასრულდა, რადგანაც დასავლელი ლიდერები ისრაელზე ჰამასის თავდასხმის დაგმობას და ვითარების ესკალაციაზე პასუხისმგებლობის ჰამასისთვის დაწესებას მოითხოვდნენ. არაბული ქვეყნები კი ასეთ ფორმულირებას არ დათანხმდნენ. სამიტზე დიდი ბრიტანეთისა და გერმანიის პირველმა დიპლომატებმა განაცხადეს, რომ ისრაელს თავდაცვის უფლება აქვს, თუმცა პალესტინელი ხალხის უსაფრთხოებაზეც არის პასუხისმგებელი. Მიუხედავად იმისა, რომ ისრაელს აქვს თავდაცვის უფლება, მან ასევე უნდა იმუშაოს ღაზაში პალესტინელი ხალხის ტანჯვის შესამსუბუქებლად. წარმოუდგენლად რთული გარემოებების მიუხედავად, მე ისრაელის სამხედროებს მოვუწოდე დისციპლინის, პროფესიონალიზმისა და თავშეკავებისკენ. ლიდერებმა უნდა იმუშაონ ერთად, რათა თავიდან აიცილონ შემდგომი კონფლიქტი, რადგანაც ეს არის ზუსტად ის, რაც ჰამას სურს. Ბოლო კვირებში განვითარებულ მოვლენებზე მთავარი პასუხისმგებლობა ჰამას ეკისება, რომელიც არ ლაპარაკობს პალესტინელი ხალხის სახელით. ისრაელს აქვს უფლება თავი დაიცვას, მაგრამ ის ასევე პასუხისმგებელია ღაზის სექტორის მშვიდობიანი მოსახლეობის უსაფრთხოებაზე. Თურქეთის პრეზიდენტ რეჯეპ ტაიპ ერდოღანსა და ჰამასის პოლიტბიუროს თავმჯდომარეს ისმაილ ხანიას შორის კი სატელეფონო საუბარი შედგა. პრეზიდენტის ოფისის განცხადებაში ნათქვამია, რომ თურქეთმა შესაძლოა საჭიროების შემთხვევაში ღაზაში დაჭრილები შეიფაროს და სამედიცინო მომსახურებით უზრუნველყოს. ისრაელში კი ევროპის ლიდერების ვიზიტები გრძელდება. ამჯერად თელავივში იტალიის პრემიერ-მინისტრი ჩავიდა. ჯორჯია მელონი ისრაელის პრემიერს ბენიამინ ნეტანიაჰუს შეხვდა. მანამდე ის ეგვიპტეში იმყოფებოდა, სადაც სამშვიდობო სამიტში მიიღო მონაწილეობა. Ამერიკისა და ევროპის დედაქალაქებში კი პალესტინის მხარდამჭერი აქციები იმართება. ლონდონში ხაზის სექტორის მოსახლეობა სოლიდარობა 100.000-ზე მეტმა ადამიანმა გამოუცხადა. საპროტესტო მსვლელობები მოეწყო გერმანიის, ავსტრიის, ესპანეთისა და ჩეხეთის დედაქალაქებში. ცეცხლის დაუყოვნებლივ შეწყვეტის მოთხოვნით ასობით ადამიანი გამოვიდა ვაშინგტონის ქუჩებშიც. ისრაელში ნოვას ფესტივალზე დაკარგული ეთნიკურად ქართველი თამარ გოლდენბერგი ჰამასის მიერ მოკლული იპოვეს. ამის შესახებ ინფორმაცია გარდაცვლილის და სოციალურ ქსელში გავრცელდა.
Tamar Goldenbergs დღეს დაკრძალავენ. Ილანა ჯანაშვილი განაგრძობს საუბარს პირდაპირ ეთერში. Ილანა, გესმით. Ușinesc Nicolae Cartwell, Tamar Goldberg, Isojah, Sad Snobes, Romor, Kulian, Cepnis, Mere, Șemdgom, Missis Heuli, Samot Snoba, Mohteda, Tamari Gardat Sulilia, Ojah Spolum de Konda, Imedirom, Tamari Knebodanga, Tacebulian, Dak Arguli, Missi Daram, Holot, Cartup, Da Israelul Media, Saram, Soplio Media, Zegavideda, Itchovdarom, Dahmare Bodnen, Missmod Zebna, Shirogor, Cisis, Igits, Er Socialul Xelși, Gushin, Mat Polo, Imedimu, Klesta, Sicut, Lishuki, Chau Kres, Igits, Er Socialul Tamar, Uhwarda Zali, în situația în care Martla Natalie este elimată de ojachista, logot smisida tulis, tamari o zedme dat argirom, opili o amsastic sam caroșit, albat amit om gadat scutaman dat obeba, igia se vec ersro, situația în care spolot amamdem, tamari o opisa herheb darom, bednieri opili o moment it dare picra, mama valze misida ca o adres cala crișon lecion și ca imarteba, logot smoge xenema tamari festival ze same gobertane tati o zasuli, mati amot snoba im dres pe muhta, tamari smama შვიდ ოქტომბერს გაემართა დასახლება რემში, რათა თავისი შვილი მოეძებნა უშედეგოდ. Ამ დროისთვის ისრაელში რჩება 200 ამოუცნობი გვამი, რჩება 200 ოჯახი, რომელსაც აქვს იმედი, რომ მათი ოჯახის წევრები შეიძლება იყვნენ გატაცებულები ან დაკარგულები და არა გარდაცვლილები. Ასევე დღეს გამთენიისას პირველად მეორე ინტიფადის მერე ისრაელის საჰაერო ჯარებმა იეუდა ვეშომრონში მოახდინეს ხუთი ტერორისტის ლიკვიდაცია, ლიკვიდირება, რომლებიც იმალებოდნენ მიწის ქვეშა თავშესაფარში და დღეისთვის გეგმავდნენ ისრაელის შიდა ტერიტორიაზე ტერორისტულ აქტს. Როგორც მოგეხსენება, 7 ოქტომბრის შემდგომ მთლიანი ისრაელის მასშტაბით არის გაძლიერებული ჯარი და ასევე პოლიცია, რათა არ მოხდეს ტერორისტული აქტები ისრაელის შიგნით ბოლო ორი წლის განმავლობაში, მაგალითად ერთ-ერთი ქუჩა, ერთი ყველაზე ცნობილი ქუჩა დიზენგოფზე, რომელიც არსებობს თელ ავივში, მასზე 4-ჯერ მოხდა ტერორისტული თავდასხმა და ამიტომ ისრაელი ყველანაირად ცდილობს ეს შეაჩეროს, რომ მოსახლეობას უფრო დიდი შიში არ გაუჩნდეს. თელი დღის განმავლობაში სხვადასხვა ქალაქებში მაცხოვრებლებმა შეიძლება მიიღონ წერილი, სადაც წერია, რომ არის საშიშროება, რომ თქვენ ქალაქში ან დასახლებაში იმყოფება ტერორისტი, გთხოვთ დადით, შედით დაცულ ტერიტორიაზე და სანამ არ მიიღებენ შემდგომ შეტყობინებას, რომ ეს იყო ან სრუგანგაში, ან ტერორისტი არის ლიკვიდირებული ან დაჭერილი, მოსახლეობის იმ ქალაქის ან დასახლეობის მოსახლეობას არ შეუძლია უბრალოდ გამოსვლა. Მადლობა ისრაელიდან ქრონიკის ეთერში ილანა ჯანაშვილი საუბრობთ. Რუსეთი უკრაინის ქალაქებს ბომბავს, ოკუპანტთა სამიზნე ამჯერად ხარკოვი გახდა. Სარაკეტო დარტყმა ფოსტის ტერმინალზე განხორციელდა, რის შედეგადაც 6 ადამიანი დაიღუპა და 16 დაშავდა. Ადგილზე მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ სამაშველო სამსახურის ბრიგადები. Ucrainis prezidenti Amerikel kolegas Ucrainis mkhardaqerisatvis madlobas uxti saubaria 106 miliard dollarze romelits Joe Bidenma kongresisagan gamoitkhova akedan 61 miliardi dollari Ucrainis 14 miliardi dollari ki Israelistvis ikneba gankutneli Respublikelma senatorma Erik Schmidtma uke ganatskhada rom tsarmomadgenelta palata Ucrainisa da Israelisatvis saerto dakhmarebis paketis gamoqopas mkhars ar dauchers Prezident Biden ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამ კვირაში. Მომზადდა უკრაინის გრძელვადიანი და საიმედო მხარდაჭერის ახალი პაკეტი, თავდაცვის ეკონომიკური, ჩვენი ხალხისა და თავისუფლების დასაცავად. Მადლობელი ვარ პრეზიდენტ ბაიდენის ამ ინიციატივის და ფიქრობ, რომ არა მხოლოდ უკრაინელები, არამედ ევროპის ყველა თავისუფალი ხალხი მოელის ამერიკის ერთიანობის შენარჩუნებას ჩვენს თავდაცვაში. Მსოფლიო ჭირდება ამერიკის ლიდერობა. Მადლობელი ვარ კონგრესში ორივე მხარის, რომლებსაც ეს ესმით, რომლებიც მხარს უჭერენ ჩვენი ხალხის ბრძოლას დამოუკიდებლობაში. Მადლობა ყველას, ვინც გვეხმარება. Ირაკლი ჩიქოვანის შეფასებით ამერიკა ევროკავშირის სამიტის ერთობლივი განცხადება ხაზს უსვამს, რომ საქართველოს საკითხი აქტუალურია საერთაშორისო დღის წესრიგში. Შეგახსენებთ, ამერიკა ევროკავშირის სამიტის ერთობლივ განცხადებაში აღნიშნულია, რომ პარტნიორები განაგრძობენ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის სუვერენიტეტისა და ქვეყნის ევროატლანტიკური პერსპექტივის მხარდაჭერას. ხაზგასმულია, რომ ამერიკა და ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები ადასტურებენ ერთგულებას ტრანსატლანტიკური პარტნიორობის მიმართ.
ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის სამიზე, ესეთ უმნიშვნელოვანეს ფორუმზე, რომელიც სტრატეგიული მნიშვნელობის მატარებელია, საქართველოს საკითხია წამოჭრილი და არის ერთმნიშვნელოვანი მხარდაჭერა გამოხატული. გამოხატული როგორც ჩვენ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართ, ასევე ჩვენი ევროპული პერსპექტივის მიმართ და ჩვენ ამას მივესალმებით. ასევე ვინც არაც არ უნდა ილაპარაკოს, ფაქტი ფაქტად ჩება, მიუხედავად იმისა, რომ რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები ხშირად საუბრობენ, რომ საქართველო მოწყვეტილია და აღარ არის საერთაშორისო დღის წესრიგში, ეს არის კიდევ ერთი ნათელი და დასტურება, რომ ჩვენი საგარეო პოლიტიკური ვექტორი არის ძალიან სწორი და ძალიან აქტუალურად მუშაობთ იმ შედეგების მისაღწევად და იმ მიზნების მისაღწევად, რომელიც გვაქვს დასახული. Фракция Ქართული ოცნების თავმჯდომარის მოადგილის ირაკლი ჩიქოვანის განცხადებით ქართული ოპოზიცია ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ შეეწინააღმდეგო საქართველოსათვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება. სამი შესახებ მან შაბათის ქრონიკაში ალდეს ხდომაზე მიღებული რეზოლუციის კომენტირებისას განაცხადა. ჩიქოვანის თქმით, როგორც ევროკავშირის, დიდი ბრიტანეთის, ამერიკის შეერთებული შტატების უმაღლესმა წარმომადგენლებმა თქვეს, სასანქციო რეჟიმი საქართველოში სამაგალითოდ არის დაცული. ცნობისათვის, სტრატეგია აღმაშენებლის ინიციატივით ალდეს ხდომაზე მიიღეს რეზოლუცია, სადაც დაგმობილია საქართველოს მიერ საერთაშორისო სანქციების გვერდისავლა. ტყუილს ყოველთვის მოიგონებენ. Ყოველთვის იქნებიან ადამიანები, რომლებიც შეეწინააღმდეგებიან ჩვენ ევროპულ პერსპექტივას და მართლაც ობიექტური რეალობაა, რომ დღეს ჩვენ ყავს ოპოზიცია, რომელიც აკეთებს ყველაფერს, რომ შეეწინააღმდეგოს საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. ეს არის ობიექტური რეალობა, ეს არის დადგენილი ფაქტი. Და რატომ? იმიტომ, რომ ამის შემდგომ მათ შეძლონ საკუთარი დესტრუქციული რადიკალური დღისესრიგი და პირდაპირ გეტყვით, რევოლუციური სცენარები შესთავაზონ ჩვენ საზოგადოებას. Საქართველოს კიბერ შესაძლებლობების გაძლიერების მიზნით საქართველოს თავდაცვის სამინისტროს კიბერუსაფრთხოების ბიუროსა და ესტონეთის ელექტრონული მართველობის აკადემიას შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმი კიბერუსაფრთხოების სფეროს წარმომადგენლებისათვის კიბერსწავლებების ტრენინგების ორგანიზებას, ასევე ინფრასტრუქტურულ განახლებას ითვალისწინებს. აღნიშნული ინიციატივა თავდაცვის სამინისტროს საჭიროებებს ითვალისწინებს და ევროკავშირის სტანდარტებთან თავსებადობის გაზრდას შეუწყობს ხელს. ეს გავაფორმეთ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი ციფრული მართულობის აკადემიასთან. აღნიშნული ორგანიზაცია ევროკავშირის დაფინანსებით უზრუნველყოფს თავდაცვის სამინისტროს კიბერშესაძლებლობების განვითარებას. აღნიშნული პროექტი არის ორწლიანი, ის სრულად არის თავსებადი თავდაცვის სამინისტროს მოთხოვნებთან და ითვალისწინებს ერთის მხრივ ტრეინინგებს, კიბერსწავლებებს, მეორეს მხრივ კი ტექნოლოგიის განვითარებას და არსებული ინფრასტრუქტურის განახლებას. დღეს ხელი მოეწერა თანამშრომლობის მემორანდუმს თავდაცვის სამინისტროს კიბერუსაფრთხოების ბიუროსა და ესტონეთის ელექტრონული მართველობის აკადემიას შორის. მემორანდუმი უზრუნველყოფს საქართველოსა და ესტონეთს შორის სამომავლო თანამშრომლობას ევროპის სამშვიდობო ინიციატივების ფარგლებში, ასევე დახმარებას კიბერთავდაცვის საკითხებზე, რომლებსაც ელექტრონული მართველობის აკადემია განახორციელებს საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთვის ეროვნული თავდაცვის აკადემიისთვის. აღნიშნული დახმარების ფარგლებში ჩვენ უზრუნველყოფთ ტრენინგების ჩატარებას და აღჭურვას, რადგან სწორედ ადამიანებსა და ტექნოლოგიებს ენიჭება მნიშვნელობა კიბერუსაფრთხოების სფეროში. ვენახების კადასტრის პროგრამა წელს სრულდება. ამ თემაზე შაბათის ქრონიკაში ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე მისაუბრა ლევან მეხუზლას განმარტებით. კადასტრის პროგრამის შედეგად ვენახების შესახებ სრული მონაცემები შეიქმნება. მისივე განცხადებით, თითოეულ ვენახს ექნება პასპორტი და მიენიჭება უნიკალური კოდი. ჩვენ უკვე გვექნება სრული სურათი, თუ რა ვენახები გვაქვს, რამდენი გვაქვს. Titeul venachis nakvets ekneba tavisi pasporti da tavisi unikaluri kodi daakhlobit iset vtkat rogort piradi nomeria chven shemtkhovashi mokalakeebis shemtkhovashi es ratkmaunda ari is sadzirkveli razets shendeba mikulevadoba pirvel rikshi da aris zalyan kargi instrumenti zogadat ამ დარგის შემდგომი განვითარებისთვის, ზრდისთვის. ახალციხის ციხეზე პურის ფესტივალი 2023 გაიმართა. ფესტივალის სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ გაცნობოდნენ ხორბლის ენდემურ სახეობებს და ეგემოვნებინათ ადგილზე გამომცხვარი სხვადასხვა სახეობის ხორბლის პური, ადგილობრივი პროდუქტები და სამცხე-ჯავახეთის ტრადიციული კერძები. ფესტივალზე გაიმართა ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვაც. პურის ფესტივალი ერთდღიანი ღონისძიებაა, რომელიც ელკანას ინიციატივით 2010 წლიდან უკვე მეხუთედ იმართება ახალციხეში.
ახალციხის მუნიციპალიტეტის არასამთავრობო ორგანიზაცია ელკანას და ტურიზმის მართვის ორგანიზაციის ორგანიზებით ხდება ხორბლის ქართული პურის ფესტივალი. ეს დარგის აღორძინება, დარგის პოპულარიზაცია ძალიან მნიშვნელოვანია. მოგეხსენებათ, რომ მესხეთი, სამცხე-ჯავახეთი საუკუნეების წინ იყო სწორედ მეხორბლეობის აკვანი. წარმოდგენილია ადგილობრივი წარმოება, მას წარმოდგენილია ისეთ ტრადიციული კერძები, ტრადიციული წესით დამზადებული პური. Ყველაფერი ეს ხელს უწყობს ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციას, რა თქმა უნდა, ჩვენი ქალაქის პოპულარიზაციას. წარმოდგენილია ის მეწარმეები, რომელიც აწარმოებენ ძველ მესხურ და ავთენტურ მარცვლეულ ჯიშებს. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ კერძო სექტორის ხელშეწყობას, რათა მათ მოახდინონ თავიანთი პროდუქციის რეალიზაცია, როგორც რეგიონის ფარგლებში, ისე რეგიონის ფარგლებს გარეთ. ხის დარგვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ეროვნული სატყეო სააგენტოს ინიციატივით სოფელ მისაქციელი საჯარო სკოლის ეზოში აქცია გაიმართა. სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე 20-მდე წიწოვანი სახეობის ნერგი დაირგო. ეროვნული სატყეო სააგენტოს კამპანიას დარგეხე სკოლის მოსწავლეებთან ერთად საზოგადოებისათვის ცნობილი სახეები, სამოქალაქო აქტივისტები, ჟურნალისტები, მსახიობები და სპორტსმენები შეუერთდნენ. Სატყეო რეფორმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი გარემოს დაცვის ცნობიერების ამაღლება. შესაბამისად, მუდმივად ხდება დღესთან დაკავშირებული ღონისძიებების შესახებ საზოგადოების ინფორმირება მოხალისეებისა და ცნობილი სახეების მონაწილეობით. Მე და ჩემმა სკოლელებმა მოვაწყეთ აქცია დაურგეთ ხეები, რომელშიც ცნობილმა სახეებმა მიიღეს მონაწილეობა. ჩვენ ვდებთ პირობას, რომ გავზრდით და მოვუვლით ხეებს. Ქუთაისში თვითონ გაიხსნა ჰაკათონის მონაწილეები, ქალაქში არსებული გამოწვევების კრეატიულად გადაჭრას შეეცდებიან. 36 საათის განმავლობაში 20-ზე მეტი გუნდი იმუშავებს მუნიციპალური სერვისების გაუმჯობესების საკითხებზე, რომლებზეც მონაწილეები ჩამოაყალიბებენ ახალ ინოვაციურ ხედვასა და მიდგომებს. ღონისძიება ქუთაისის მერის მოადგილემ თამარ დახუნდარიძემ, საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოსა და კლევერტონის წარმომადგენლებთან ერთად გახსნა. Starti ai po qualze innovatsior maghonizebam sititonma sititonis ganmalobashi monatsileabi 2 dghis ganmalobashi imushaoben qualze innovatsior ideebze imisatvis rom gavaumjobesot munitsipaluri servisebi Kutaisshi. Munitsipaluri servisebshi urban politikashi khalak dagegmarebis mimartulebit daenergos akhali innovatsiuri teknologiuri tipis midgomebi da gadaqvetebi svasob mimartulebis khalkia chamosuli da surt rom am gadaqvetebistvis moifikron innovatsiuri da teknologiuri ideebi. Ასეთი იყო ახალი ამბები 11 საათზე. დღის ყველა სიახლეს შეგიძლიათ გაეცნოთ იმედინეუს RTL-ში. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 2 საათზე დაბრუნდება. დროებით.